ce mi-a zis, ძალიან გასაგებად თქვი ყველაფერი და აღარ დაუბრუნდები, მე არ მქონდა ქვედულობაში ის რაც ჩვენო ოპონენტებმა გადათარგმნეს თავისებურად, რასაც თვითონ ფიქრობენ, როგორც ფიქრობენ ისე ელანდება და ახლობით რომ რაღაც მითვისებას ვაპირებ და შეზღუდავს მედიის და ესე შემდგომ სხვადასხვა ინტერპრეტირება მისცეს სხვადასხვა სახის და აქ მე შევიცვალე ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით და გადავწყვეტილება მივიღე რომ მე ცხრი არხი აღარ მოხდეს ისეთი ფორმით როგორც მე ვთქვი, არ შეუერთდეს tu საზოგადოებრივი როდესაც მე ვთქვი მაშინ რომ tu ჭეშმარიტად საზოგადოება მოახერხებს და მე აქტიურად მივიღებ მონაწილეობას ერთ-ერთი წევრი რომ ჭეშმარიტად საზოგადოებრივი არხი მივიღოთ ჩვენ პირველი არხის ბაზაზე ესე ვამობდი ასეთ შემთხვევაში მეცხრე არხის საჭიროება აღარ იქნება და თავისი ჟურნალისტებით და თავისი აპარატურით რაც გაგვაჩნია და შენობებით ყველაფერს შევქნიდი პირველ არხს ამან ოპონენტებში გამოიწვია ჩემი აზრით შეგნებულად დამახინჯება ამ აზრის და იდეის და ესე შემდგომ და შესაბამისად საზოგადოებაშიც გაიხლი ჩაზრი. აქედან გამომდინარე მეცხრე არხი დარჩება, მაგრამ არ ექნება ესეთი კავშირი, რაც მე მაწუხებს, რომ იქ ჩემი ოჯახის წევრი არის მფლობელი დიდი ნაწილის. ჩვენ ვცდილობთ ახლა პირველი ფორმა, რომ ძალიან საინტერესო ბორდი შეიქმნას, ძალიან საიმედო და საინტერესო ჟურნალისტებით ან საზოგადოების წევრებით, ვისაც გადაეცემეს მართვაში ეს აქციები და ისეთ ფორმა მოიფიქროთ და ვიმჟელებ კიდევ საზოგადოებასთან ერთად, ისაც სურვილი ექნება, რომ არ დაჩეს კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ამ კავშირი აქვს ამ ტელევიზიას ჩემთან და ჩვენს ოჯახთან, რომ ჩვენგან არ იმართება, ეს არც იმართებოდა არასდროს და მომავალში რომ კითხვები არ დაჩეს, ეს უხერხულობა არ იყოს და მე ამ უხერხულობას განვიცდი დღეს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი, არ უნდა ჰქონდეს ჩემი გადმოსახედიდან, თუმცა კანონი ამას არ გძალავს. მორალურად მე ფიქრობ, რომ არ უნდა იყოს ჩემთან კავშირში რაიმე მედია საშუალება და ამასაც ალბათ მოვაკვირდით.